რესმე ისრო ხასეძე ვარ. ოდე ახალ გუდასაც მოხსნი თავს და ეს ახალ ამბებსაც მოგებობით. ამ ზრაპაშიც შეხვდებით ბევრ ნაცნობ ხალხს და ნაცნობ ამბავს. რეს უკანა ფაქავს. ოდე და მომერა მეც მინდა ატამი მეც ხო ხეზე ვზივარ მე რატო ვერ ამჭამ შენ წემალზე ზიხარ წემალზე ატამს როგორ შეჭამ აბა მე რატო ვერ ამოვდივარ? არიცი, ხეზე ამოსვლოდ, აბა როგორ ამოხვა? შენ თუ კარგი მასწავლებელი ხარ, რატო ხეზე ცოცვა არ მასწავლე, ჰა? მე რა შენთვის? ხეზე ცოცვა მასწავლებელი ნა, ეხლა ცოცხალი აღარ ვიქნებოდი. აი, განა არ მიცი რომ საცხზე თუ ფიჭუზაზი ხარ. ატამს როგორ აჭამ? ატამი ჩემია, ჩემი. სადაც მინდა იქ შევჭამ. დაიგე? მეც მინდა ატამი. ვა. გინდა კარგია ძმაო. უნდა გეკუთვნოდეს. შენ რაც გეკუთვნოდა უკვე ნაჭამიღა, ნაჭამი. ოჰოჰო, თან რამდენი. კურკა მაინც ჩამომიგდე გავერთობი. კურკა? ხო. აი. აი მე ატამი, კურკა. აი ბანკომატში ბარათის შეყოფა და პულის გამოტანა ხომ შეგიძლია? ხო და ეგეც უნდა შეძლო. ხო და იტყვი. იტყვის. რა სოხრავ? საქმე ამოოხრებს ნაცვლად. კარგი, ხო მე ვეთყვი. წავუმყევით. დასხედით. ნაცვლა. არ დაჯდები. შემოდით თქვენ, შემოდით. Сколько? Курская дуга. Так сегодня помню, да. Тавидан швид не выгавит. Шемдек симагле да гвакаргинес. Когда это было? Это было 41 или 42? Не, точно. 41. 1 октября иго махсус. Эрткадзе 5 модиода. Майнц гаудот. Ар вигеп игос. На память, блин. А? Чем отгибели? Обора. Эли гаци. Гцани ба асети. Диди мадгоба. Шага паре. Гавас сари ехлакидан. Кай, ямас ара. Кай бебудам тацмар.
გარეწარიეს. უკაი. გასამოკა. ჩანგალზე დადიხარ ისო? ეს რა ნივთებია? სამსახურიდან მოვდივარ და სახლში შევლა ვერ მოასწარე. ვიცი. კი, მაგრამ რაში გჭირდება? ამით. ჭა. და ამით. მეოთხე. ამაც საქმიანობა უკვე დადგენილია, ესენი მარტო ჭამენ და მოსაქმეების მინისტრი ვარ მე. აღარ ახალ შენ მინისტრი. და არც ერთი მინისტრები აღარ ახალ. ხსოვნა იყოს. ადელში ამყოფოს. წყლითაც მიუვა თუ გულით ამბობ. განათლოს. ხო შემიძლია, კაცო, ეს კაცი მამაცილე და ამე აიცო ფიალა. აიცო? უკვე? ძალიან კარგი. მოდი ახლა ამ კუთხით შევხედოთ ამ საქმეს. პარლამენტად მაინც აღარ ვარგა, ხო? წალი გვაქვს, კედლები შუშისა, გვინდა თევზები. თევზების მეტი რა რეონში? და გვექნება ყველაზე დიდი აკვარიუმი სოფლიოში. დაი, ჩუ, ჩუ, ჩუ. დაჭიკი. დაცხედით სულ ყველანი. მოკლედ. ძალიან კარგად მესმის თქვენი. უმუშევრები დარჩით. ჩემთვის ყველაფერი გასაგებია, რომ თქვენ ოჯახები ყავთ, ბავშვები ყავთ, შვილები ყავთ. ამიტომ სამსახური გჭირდებათ. ჩვენ როგორც მოვითათფირეთ და მოვილაპარაკეთ, თქვენ გადაგამზადებთ და როგორმე რამე სამსახურს დაგაწყებინებთ. არა, ფაქტიურად თქვენ გადამზადება არც გჭირდებათ. თქვენ უკვე ჩამოყალიბებული მსახიობები ხართ. და ისეთ სიმაღლებს მიაღწიეთ არტისტობაში, რომ თქვენი შემკედვარი დიდი რეჟისორიც დაიდრგუნა და წავიდა ქვეყნიდან. მოკლედ, დანარჩა ჩემი პრეს დივანი გეტყვით. მე ხა ქუთაისში მივდივარ, სიკო და ნიკო მელოდებია. მე ჩემ ქუთაისს ვჭირდები. ქუთაისში მაგ მისახედი. სანამ ჩამოვა ერთი კარგი პროგრამა დამახვედრე. მოკლედ, მოусმინეთ ამ ხალბატონს, წესიერად მოიქეცით იცოდე. ой, ესე სხვადასხვა არიან? ძალიან კარგი. ესე იგი უფრო ბევრი ყოფილვართ. თქვენ აქ იყავით. წავედი მე. მოკლედ გეტყვით. ჩვენ გავაკეთებთ საკონცერტო ბრიგადას, რომელიც საესტრადო კონცერტებით მოივლის მამულის ყველა რეგიონს. თქვენ კარგად მღერით, ცეკვავთ, ოხუნჯობთ, ფოკუსნიკობთ. და ამ ყველაფერს თქვენ აჩვენებთ სამხატვრო კომისიას. შეზდეკ ერო, მორჩა შენი მგზავრობა. ბედს ვეწიეთ ბევრი ლაპარაკიდან. ისე იქნევს ვარდებს ჩემი მთავრობა. ხალხი ეკლებს ვეღარ იძრობს. ეს ვინ არის? ძველი დამლაგებელია. ლექსებს კითხულობს ძალიან, მაგრამ გათენდა და ამენთე მზეონუ მეურჩები. სიყვარულით გამინათე ამ ქალაქის ქუჩები. მიხალისე პატარები მომილხინა დიდები. ტრალი თვალი და მიტვალე ეს პეპერი ხიდერი. კაცი კაცა და მანახე ანები ურე ქალები. ჯაჭვის ხიდზე ამიცებრე მაჩეს ხილთალები. ნაღდად ვიცი ულები გავს
ჩნო და სიტყვას მარადი. ხოდა ჩემა დამიგულე ვარდის დედაქალაქი. ვარდის დედაქალაქი. ვარდის დედაქალაქი. საერთოდ როცა უცხო ქალაქში შედიხარ, ორი რამეა ძალიან მნიშვნელოვანი. პირველი, იმ ქალაქის ისტორია უნდა იცოდე და მეორე, იმისი კილოკავი კარგად უნდა გესმოდეს. აი, ეხლა განახებთ როგორ ხდება ეს, წამოდი. შეხედე იმას მიო. შეხედე ბაკის, ერთად არ ვიყავ, ბიჭი. ე ჩემი ძმა, ე ქალაქი კუტაია, ხო? კუტაია შენ ხარ, ეგი ქუთაისია. შენ რანაირად ლაპარაკო, ბიჭო? მართლა შენი ჭირიმე დაწყნარდი თავს, ნუ გაუყადრებ ამას. იცი ვის ელაპარაკები? გასაყადრებელი ხალხს მეტი, რა ვიცი, წამოდი. მათ თუ ყურებ. არა, თქვენ საერთოდ იცი რა განსხვავებაა ჩემსა და თქვენს შორის? რა ვარ ვიცი. მე და შენ ტიტულები რო გამევიდეთ ქუჩაში, მე შემცხვება და შენ გაცივდებ. ამიტომ ვინ იყო ეს ეგოზნაკი? ეიცანი და ყველაფერი. ამ სიმაღლიდან მაგნაის მაგის მეტი ვინ იტყოდა, ბიჭო? კი? კუტაია? გოუმარჯოს. გოუმარჯოს. აუ, გააჩერე, გააჩერე რა. შენ ბოლოს და ბოლოს მეტყვისად მივდივარ თუ არა? ახალი პარლამენტის შენობაში. ნიჭიერი პოეტები არიან შეკრებილები საკონფერენციო დარბაზში და ლექსები უნდა წაგიკითხონ. არის უფალი. ხოდა ვეძებ როგორ ჯივაგო. და ვიცი, ნახა უფრო ადრე ვიდრე პასტერნაკს. ოღონდ მანამდე მტერს თავისი მინდა მივაგო, რათა მოყვასი გადაურჩეს ავს და ფათერაკს. დიდია ღმერთი, ჩემი ნებაც მისი ნებაა, ხოლო სიამე მიწიერი სულის წამება. თუ საქართველოს სიყვარულიც მხოლოდ ვნებაა, ამ მავნესენით მომიხდება გარდაცვალე. რატომ ცხოვრობენ უზნეო ადამიანები წესიერ ხალხზე უკეთ? რატომ ემართებათ ხელი ცბიერებს, მლიქნელებს, მოძალადეებს, მოღალატებს? ვეკითხებით უფალს, გაჭირვებისას თუ განსაცდელისას მცირედ მორწმუნენი. ჩემი პასუხი თვითნაკეთია და საკუთარ თავს დაუმზადე თავის შესაქცევად. ღმერთი არაგაცებს, გზად ძირითადად კარგ დარს ახვედრებს. ამ დარში ისინი კვალს დავებენ. დედა მტყვარს არ უყვარს კამათი, ძველ გუშაგს ქართული არქივის. დედა კი ვატირე ამათი. კი აღარ დუდუნებს, გაჰკივის. მაძღარი იწვევს ხანძარს, შიერს იწვევენ ომში, მადლად გასცემენ ნაცარს ივერიელთა ტომში.
თუ გვერცაული დაძარს. ყველა გზა მიდის რომში. რადგან მხოლოდ თავს ინათებს ბინდის მზე. ზღვა ჩაყლაპავს. ზღვასთან არ ჯერის წუწუნი. ბნელეც ჩავა ვადა გასულ სინდისზე. გაბახებ ნამუს ჩამოწუწული. საოცარია. რიგის მიხედვით ციფრი 1 მეორია. 2 მესამე. გამოდის რომ 0-ია პირველი. ადამიანებშიც ხშირად შეხვდებით იგივეს. შეხედავ კაც 0-ია. აბსოლუტური 0. არა და პირველია. პირველია იმ საზოგადოებაში, სადაც ცხოვრობს. ბავშვის დაუმსახურებლად ქება. იქამდე არის დასაშვები. ვიდრე მისი აღსარების უთქმელად ზიარება შეუძლია მოძღვარს. არასწორ ნაბიჯზე კი ფეხის ადგმის თანავე უნდა მიუთითოს კეთილის მსურველმა. დიდი კაცი გაიზარდეო. ასე ლოცავდა ჩვენი წინაპარი პატარას. თანამედროვემ ყველაფერი შეცვალა. ამ ლოცვიდან კაცი ამოიღო. ხოლო თუ კაცი არ ხარ, რაც უფრო დიდი გაიზრდები, მით უფრო თვალსაჩინო გახდება შენი არაკაცობა. რადგან ამ მიწას მაზი არის უფლის კოზიდან, ჩემ ჯვარს ავისხამ და მის მჭამელს არ დავაპურებ. ღმერთო მაცოცხლე, ვიდრე წარსულს შინ არ მოვზიდავ და საქართველოს სამშობლოში არ დავაბრუნებ. მარადისობით დასრულდება ყოფნა არ ყოფნა. მიხსიერება ენაცვალოს ახალ მშვიდობას. დე არიდარდოს არაკაცმა, კაცად ნამყოფმა, როგორც პირუტყვი, ისიც შევა ნოეს კიდობანს. დე იყოს ქართლოს, ჩამსახეს ფრაზად, მტკვარს მიმაბარეს, წყალს ქართამდევარს. მე დავიბადე მცხეთასთან ვაზად და ჩემმა ლერწმა აჯობა მტევანს. ყოფილვარ ვეფხვი, ყოფილვარ მგელი, ალგეთზე მტერი მიხრია სამხრად. ხატვარი ხურო და სატრფოს შველი. ერთს მიმღერია უფლისთვის სამხმად. ისე ვიწამე, თავად ვიწამა. მიწოდა ქართი, სვანი და ლაზი. მე თიხა არ ვარ. მე ის მიწა ვარ, სადაც საჯვარე იზრდება ვაზი. არა და გამაგებინით ხა, რას ნიშნავს აი ეს ყოველივე ეს? აი რას ნიშნავს. ბედნიერება წამით იმის დავიწყებას ნიშნავს, რომ სააქაოა სწორედ ჯოჯოხეთი. ერთი ამაც შეხედე რა. ელა, ელა, ელა. ელა. დადე. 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 ბიჯო, რა უნდა და პარლამენტში შტანგას, ა? აბა ბიჯო. არა, სად შტანგა და სად პარლამენტი? აბა ბიჯო. რა? ბიბლიოთეკა? ა? აბა ბიჯო. Buongiorno, Gennaro. Sì, sì. Sì. Ah? Vabbè, giù, vabbè. Ah? Vabbè, giù. Vabbè, giù. Vabbè, giù. Vabbè, giù. Vabbè, giù. Vabbè, giù. Vabbè, giù.
ნერვა. წამოწმებით. აზე ხარში ნაკასთან. დაქტიურად გადაიღო. საოცარია რა პირდაპირ, აი გაგიჟდები რა. ყველა ყოველდღე ამას მიჩიშნებს. წააგე, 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 წააგე. არადა მთელ მსოფლიოში მიღებული არის ოლიმპიური დევიზი. თავარია რომ მონაწილეობის მიღება და არა გამარჯვება. ვერ გავაგებინე ამან რა. არა. არა ბატონო, ძალიან დაგვიანებულია. ძალიან დაგვიანებული. რა თქვი ძამია შენ? რა თქვი? ოლიმპიური დევიზიო? მერე? წამოდი ერთი, წამოდი რაღაცა მინდა აგიხსნა. წამოდი, წამომყევი. წამოდი ძამია, რა იყო? წამოდი. წამო. წამოდი ერთი ძამია, წამოდი. რა იყო? ვისი გეშინია? წამოდი. რომ მეშინია? მოდი ახალა დაჯექი. დაჯექი ხო, დაჯექი. ვერიცანი? ოლიმპიური დევიზი არ ვიცი ძამია, მაგრამ ოლიმპიურ სისტემას თუ გაინტერესებს აგიხსნა. ამიხსენ. ალექსანდროვიჩი უთხარი ამას ერთი. წააგე, წაცი. გეიგე. არა. აუ, ეგი ვინა ჩემ? აი. აი ეს დებილები ეს. სადა? ჰა? სადა? ადამიანები ხარ? შემატოვე ამას. ვარდენ. შენ შემოგვე გულთან არ მიიტანო. ქუთაისი მარტო ხალხი კი არა, იცი რამდენი ხიდებია? შენ ხო გიყვარს ხიდები? წამო, ყველა უნდა გაჩვენო. ო, კაი, კაი, წამო, წავი. რაც დრო გადის და ასაკი მემატება, მე უფრო და უფრო ღრმად ვწუნდები, რომ არაფრის შეცვლას შემიძლია. შევცვლი არაფერს. შემცული ფერებით. კარგი, დაწყნარდი ვარდენ რა, დაწყნარდი. სიკო წავიდა ნაყინს მოგიტანს. ნახე რა ლამაზია. ვა. ეს რა არის? პიკასოს ბიჭია. ვა. პიკასო ვინ არის? გაათენდა და ამენთე ზეონუ მეურჩები სიყვარულით გამინათე ამ ქალაქის ქუჩები მიხალის ეპატარები მომილხინა დიდები თვრალი თვალით დამიწვალე ეს პეპერი ხიდერი კაცი კაცად დამანახე ანები ურე ქალები ჯაჭვის ხიდზე ამიცეკვე მარშეს ხილთალები ნაღდად ვიცი ულევი გავს შნოდა სითბოს მარადი ხოდა ჩემად დამიგულე ვარდის დედაქალაქი ვარდის დედაქალაქი ვარდის დედაქალაქი